მირი ქალაქის ხარკოვის მერი იგორ ტერეხოვი მზადაა პირდაპირი ჩართვისთვის. ის ახლა ფორმულას პირდაპირ ეთერში ისაუბრებს არსებულ ვითარებაზე. მოგესალმებით, მადლობა რომ ასეთ მძიმე ვითარებაში ჩვენთვის მოიცალეთ და თანახმახართ ინტერვიუზე. პირველ რიგში გიცხადებთ მხარდაჭერას და გახსოვდეთ რომ ქართველი ხალხი თქვენს გვერდით არის. ჩვენ ვცდილობთ რომ ეს ყოველდღიურად გაჩვენოთ. მრავალი ათასი ადამიანი თბილისის და სხვა ქალაქების ქუჩებში ყოველდღიურად გამოდის რომ სოლიდარობა მოგიცხადოთ. პირველ რიგში გვითხარით როგორია ამ დროისთვის ბოლო ცნობები ხარკოვში. ვიცი რომ ისევ იერიში სამიზნე იყო ქალაქი სულ ცოტა ხნის წინ. დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის. ჩვენ გრძნობთ რომ მარტო არ ვართ, გრძნობთ რომ ყველა ქალაქში, მსოფლიოს ყველა ქალაქში მიმდინარეობს და ტარდება დემონსტრაციები უკრაინის მხარდასაჭერად, ხარკოვის მხარდასაჭერად. დიდი მადლობა თქვენ ქართველ ხალხს თქვენი იმისთვის, რომ არ ხართ გულგრილები, რადგან ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ზოგადად ყველა უკრაინელისთვის, რომელიც დღეს არის რუსული აგრესიის წინაშე დგას. სიტუაცია დაძაბულია, რთულია, იმიტომ რომ არ წყდება სროლა, მშვიდობიანი მოსახლეობის სროლა, საცხოვრებელი კვარტლების სროლა, არის მსხვერპლი, ბევრი მსხვერპლია მშვიდობიან მოსახლეობას შორის და ეს რა თქმა უნდა საშინელება. ინგრევა ინფრასტრუქტურა მიზანმიმართულად. რუსი სამხედროები ანადგურებენ ქალაქის ინფრასტრუქტურას, მუდმივად ბომბავენ ქვესადგურებს, მილსადენებს, ჩვენ და ჩვენი კომუნალური სამსახურები. თქვენ იცით, რომ ცეცხლის ქვეშ არიან, რათა აღმოფხვრან ყველა ის დაზიანება, რომელიც დღეს გვადგება ჩვენ და გაუშვან გათბობა, აღადგინონ ელექტროენერგიის სისტემა, აღადგინონ გაზის მიწოდება, წყალსადენი სისტემა, გაგვაქვს ნაგავი იქ, სადაც საჭიროა. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ შემძლე გითხრათ, რომ გმირული ძალის ხმევა იგრძნობა და ავლენენ ჩვენი კომუნალური სამსახურის თანამშრომლები მისათვის, რათა უზრუნველყონ ქალაქი წყლით, გათბობით, გაზით. და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრათ ჩვენს თანამშრომლებს, მოხალისეებს, რომლებიც ჩვენთან ერთად დღეს არიგებენ კვების პროდუქტებს, მედიკამენტებს ხალხისთვის, რადგანაც ძალიან ბევრი ადამიანი დღეს იმყოფება თავშესაფარში, სარდაფში და იქ აუცილებლად უნდა მივაწოდოთ მათ ხელისაკვები. ამიტომ ხარკოვი დგას, ხარკოვი გაიმარჯვებს. ჩვენ ნახეთ ამ დღეებში, რომ ჰუმანიტარული დერეფანი დაარღვია რუსეთმა. ახლა რა ვითარება, ანუ საკმარისი ოდენობით მიეწოდა თუ არა მოსახლეობას შესაბამისი საჭირო ნივთები, საკვები? ნახეთ, ჩვენთან არ არის ჰუმანიტარული დერეფანი, დღეს არ არის ეს ჰუმანიტარული დერეფანი. მე მიმართე ყველა ქალაქის მერს, პრეზიდენტის ოფისს. ჩვენთან მიმდინარეობს ჰუმანიტარული, მოდის დახმარება ჰუმანიტარული პრეზიდენტის ოფისიდან, ჩვენთან მოდის უკრაინის მინისტრთა კაბინეტის ჰუმანიტარული დახმარება, ესევე მოდის ყველა ქალაქიდან, მოძმე ქალაქიდან, რომლებიც არიან მსოფლიოს სხვადასხვა ნაწილებში და უკრაინის სხვადასხვა მხარეს. ჩვენთან მოდიან სატვირთოები, ვაგონები ჰუმანიტარული დახმარების. მე რა თქმა უნდა მადლობას ვიხდი ვისთვის არ არის გულგრილი და ვინც დღეს აგროვებს ამ ჰუმანიტარულ დახმარებას და აგზავნიან ქალაქ ხარკოვში. ბატონო იგორ, ამ დროისთვის მე-12 დღეს ტერორისტული სახელმწიფოს მსხვერპლი, რამდენი ადამიანი დაიღუპა და რამდენია დაშავებული უშუალოდ ხარკოვში? ბოლო მონაცემები თუ შეგიძლიათ რომ მოგვაწოდოთ. მე გიტყვით შემდეგვარად, რომ მე არ გეტყვი ზუსტ ციფრს, მაგრამ გეტყვით, რომ ძალიან ბევრი. ჩვენ გვაოცებს ყოველდღიურად იმის ყურება, თუნდაც თქვენი ჩართულობით, ასევე ადგილობრივი მოსახლეობის მონაწილეობით, როგორ ცდილობთ რომ შეაჩეროთ უშუალოდ რუსი სამხედროების შიშველი ხელებით, მიუხედავად იმისა რომ ისინი მზად არიან აგრესიისთვის? მოქალაქეები ცდილობენ რომ შეაჩერონ რუსული ტანკები. ამ დროისთვის ხარკოვში სად იმყოფებიან ოკუპანტები? აი, როგორია დაახლოებით სურათი, რომ წარმოვიდგინოთ, რომ აგვიღწეროთ რა პერიმეტრებს აკონტროლებს
აკონტროლებენ ამ დროისთვის ოკუპანტის სახელმწიფოს წარმომადგენლები? ჩემ ძლია გითხრათ, რომ რუსი სამხედროები არ არიან ხარკოვში, არის დივერსიული ჯგუფები, რომლებიც მუშაობენ თელ ქალაქში. ჩვენი სამართალდამცავები ებრძვიან მათ, რაც შეეხება რეგულარულ სამხედრო ძალებს, ისინი დგანან ქალაქის პერიმეტრზე პრაქტიკულად თითქმის ყველა მიმართულები და ჩვენი გმირული ჯარი, ეს არის უკრაინული ჯარი, აკავებს რუსი ჯარის შემოსვლას და შეტევას. რაც შეეხება სარაკეტო იერიშებს, რა არის მთავარი სამიზნე? ჩვენ ხედავთ, რომ სტრატეგიული ობიექტები პირველ დღეებშივე დაბომბა რუსეთმა. ახლა ხედავთ კადრებს, რომ სამოქალაქო დასახლებებს უტევს. რასთან გვაქვს საქმე? თუ შეგიძლიათ გითხრათ, რამდენად მასშტაბურია ეს სურათი? ძალიან მასშტაბურია დაბომბვა, რომლებიც ხორციელდება სარაკეტო დარტყმებით თვითმფრინავებიდან ჰაერი. მე ხარს ვუჭერ დღეს მოთხოვნას, პრეზიდენტ ზელენსკის მოთხოვნას, უკრაინის მოთხოვნას იმისათვის, რომ დაიხუროს საჰაერო სივრცე. ეს ჩვენ ძალიან დაუკიდურესად მნიშვნელოვანი, ამაში ხალხის მხარს გვიჭერს, იმიტომ რომ ეს არის ადამიანების სიცოცხლის ინფრასტრუქტურის შენარჩუნება. უკრაინის ინფრასტრუქტურის შენარჩუნება და ძალიან მნიშვნელოვანია დღეს დაიხურო საჰაერო სივრცე, დაიხურო ცა უკრაინის თავზე. ჩვენთვის ეს არის უკიდურესად რთული სიტუაცია. რაც შეეხება მოსახლეობას, მინდ შემძლია გითხრათ, რომ ხალხი მზადაა იბრძოლოს, ხალხი მზადა არის იდგეს, იმიტომ რომ არავინ აპირებს ქალაქ ხარკოვის ჩაბარებას. ჩვენ დავიცავთ ბოლო მომენტამდე ქალაქს. ახლა რუსული თვითმფრინავები დაფრინავენ ხარკოვის საზე. დიახ, დაფრინავენ. ახლა ისევ გამოცხადდა საჰაერო განგაში, მუდმივად დაფრინავენ რუსული თვითმფრინავები, ბომბავენ, მშვიდობიან ქალაქ ხარკოვს. თქვენ ეკრანზე ხედავთ იმ ნანგრევებს, მე ამას თვალით ვხედავ და რა თქმა უნდა ეს საშინელება, იმიტომ რომ იტანჯებიან ადამიანები, ძალიან ბევრი ადამიანი, ბავშვი, მოხუცები, ხანდაზმული ადამიანები. სინამდვილეში ეს გახლავთ გენოციდი უკრაინული ხალხის წინააღმდეგ. მე დასაწყისში გითხარით, რომ ჩვენ ქართველი ხალხი მხარში გიდგავართ, სოლიდარობას გიცხადებთ და გვინდა რომ ეს დაგანახოთ, ყოველდღე გამოდივართ ქუჩაში, თუმცა ფაქტია, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება არა სახარბიელო განცხადებებს აკეთებს, მას ზელენსკიმ ამორალურიც კი უწოდა. თქვენი შეფასება მაინტერესებს, რამდენად როგორ აფასებთ იმ გამოხმაურებებს, რაც გესმით საქართველოს ხელისუფლების მხრიდან? მე არ მაქვს უფლება შევაფასო საქართველოს ხელისუფლება, იმიტომ რომ ჩემი შეხედვით უნდა შეაფასონ ადამიანებმა, იმ ქვეყნის ადამიანებმა, რომელმაც აირჩია ეს ხელისუფლება. ამიტომ ეს შეფასება უნდა გააკეთოს ქართველმა ხალხმა. მაგრამ შეგახსენოთ, რომ როდესაც საქართველოს უჭირდა პრეზიდენტი, იყო ვიქტორ ანდრეიევიჩენკო და პოლონეთის პრეზიდენტთან ერთად ისინი იდგნენ საქართველოში მოედანზე, როდესაც 30 კილომეტრის მოშორებით იდგნენ რუსული ტანკები და მაშინ მოხდა აგრესიის შეჩერება, რუსეთის ფედერაციის აგრესიის შეჩერება და მაშინ საქართველომ დაიცვა თავისი დამოკიდებულება და მთლიანობა. ამიტომ მინდა და ვისურვებდი, რომ სოფლიოს ყველა მთავრობა დღეს მიმართოს და ყველა ჩართოს, გამოიყენოს ყველა დიპლომატიური ძალისხმევა იმისათვის, რათა დაიცვან უკრაინა, იმისათვის, რომ უკრაინა წარმოადგენს დღევანდელი ევროპისთვის ფორპოს და დამოუკიდებლობის ძევალი. ჩვენ ვაფასებთ ქართველი ხალხის მცდელობას, მხარდაჭერას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი. მე კახა კალაძესაც ვესაუბრე ტელეფონით, მან გამოხატა თავისი მხარდაჭერა ქალაქ ხარკოვს, გამოუთქვა მხარდაჭერა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს სოფლიოს ყველა ხელისუფლება იყოს კონცენტრირებული იმისათვის, რომ შეწყდეს აგრესია, რომელიც დღეისათვის არსებობს. არ დაუშვა შემდგომში საომარი
მოქმედები შეწყდეს ომი, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და შემიძლია გითხრათ, რომ აუცილებლად უკრაინა გაიმარჯვებს, ქალაქი ხარკოვი გაიმარჯვებს და ჩვენ დავიცავთ ტერიტორიულ მთლიანობას. დიახ, თქვენ განაცხადეთ, რომ კახა კალაძე დაგიკავშირდათ. სამწუხაროა, რომ ზოგადად ხელისუფლების წარმომადგენლები, მათ შორის კახა კალაძეც, ასე მედიასთან საჯაროდ რუსეთის აგრესიას მკაფიოდ არგმობს. მხოლოდ იმაზეა მინიშნებები, რომ აი ჰუმანიტარული ტვირთით ვეხმარებით უკრაინას და პუტინის მისამართით ღია განცხადებებს ყველა ერიდება. ახლა თქვენგან გავიგეთ, რომ კალაძე დაგიკავშირდათ, მათ ამის შესახებაც კი ალბათ აქვთ შიში, რომ ეს კომუნიკაცია გასაჯაროვდეს. რა გითხრათ მან? შეგიძლიათ გითხრათ, რამდენად მკაფიო იყო მისი გზავნილები თქვენთან სატელეფონო საუბრისას? ჩვენ ვისაუბრეთ კახამ შემოგვთავაზა. პირველ რიგში მან გამოხატა, რა თქმა უნდა, თავისი თანაგრძნობა იმის, რაც ხდება ქალაქ ხარკოვში, რაც ხდება უკრაინაში. მან შემოგვთავაზა, თუ რა დახმარება გვჭირდებოდა, რომ ყოველთვის მივმართოთ მას. მან ძალიან მკაფიოდ თქვა, რომ რა თქმა უნდა, ამ მძიმე დღეებში ის არის ჩვენთან. Да, მინდა გითხრათ, რომ ეს ძალიან სერიოზულია, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად ვარ მის მიმართ განწყობილი, კახა კალაძის მიმართ განწყობილი და კითხულობ მიმეთნია, რომ ეს არის სოლიდარობის გამოხმაურება. დიახ, და იმედი მაქვს ამ სოლიდარობას კიდევ უფრო მეტად დააფიქსირებს ის და იტყვის, რომ პუტინი აგრესორია, პუტინი ოკუპანტია და რუსეთი დღეს ხოცავს მშვიდობიან მოქალაქეებს უკრაინაში. აი ეს მკაფიო გზავნილები ჩვენ არ გვესმის ქართული ოცნების ლიდერების მხრიდან. ბოლოს კითხავთ უბრალოდ, კახა კალაძე იყო ერთადერთი მაღალჩინოსანი, ვინც ქართული ოცნების ლიდერებიდან გამოგეხმაურათ ხელისუფლების მხრიდან? დიახ, ეს ჩემი კოლეგა გახლავთ, ეს გახლავთ ქალაქ თბილისის მერი. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონო იგორ და მადლობა თქვენ გამძლეობისთვის, იმ გმირობისთვის, რომელიც ჩვენ გვაძლევს ძალიან დიდ მოტივაციას ყოველდღე, როცა გიყურებთ პირადად თქვენს მოსახლეობას, რომ ასე გმირულად შიშველი ხელებით უპირისპირდებით ხშირ შემთხვევაში ოკუპანტ რეჟიმს და მართლაც ტერორისტული სახელმწიფოს არმიას. გამარჯვებას გისურვებთ, სლავა უკრაინე. დიდი მადლობა, აუცილებლად გავიმარჯვებთ.